როგორ ფიქრობთ, შეასრულა თუ არა მაფოც მაჟორიტარმა ეკა ბესელიამ ის დაპირებები, რაც 2012 წელს გასცა. თქვენ კონკრეტულად რომელი გახსენდებით? მე მაქსიმდება სტადიონში საღებინდო საუბარი ჩვენ და გავაკეთებ რომ არა აი საკეთები დისციპლინა როლის დამკარგება კაც მაინც მე აგეკინო თეატრი რუსთავის გაიკეთებ თუ ჩვენ ბატრო და აკეთებენ და არჩენაჯი მიატიენ და აი აკეთებდნენ ისინი მაგრამ არა დამკარგებული ჯერი ჩვენ ბატრო ასე და რა ბევრი რაღაც აკეთებ არც ერთი დაპირება მაგისგან მე არ მაქვს არანაირი ყურადღება და დახმარება. ვისაც უნდათ, იმათ ეხმარებათ. მეტი სხვა რა გიქვით ამაზე კარგი. კონკრეტული დაპირება გახსოვთ? არა. ყველაფერი კარგი დაგვიწყდა, ყველაფერი აბსოლუტურად კარგი. მაგრამ ბოლოს არაფერი არ გამოუვიდა თვითონ. ჩვენ მაგის მოლოდინში ვიყავით და ძალიან მოხარულები ვიყავით ყველანი, რომ ივანიშვილი თუ სხვა მივეცა. კონკრეტულად რამე გახსენდებათ? არ ვიცი ზუსტად რა დაპირებები პენსიების მომატება ყველაფერი ესე ბანკის სამბავი და რა ყველაფერი ყოლმილი ვარ. დიახ. 23 წელიწადი აქვს ხოროვ. ბინა ჩემი არ არის, არ მაქვს მე. უბრალოდ ჩვენ არ აგვაქვს ჩვენი საკუთარი ბინა, ჩვენ ბინაში ვცხოვრობ. ნუ თუ ახლა ყველაფერში ესე იგი ზოგიერთმა ორი ბინა მიიღო და მე ხუთი კაცი სული ვცხოვრობ ორ ოთახში. ამაზე ცოტა რეაგირება არ უნდა გაკეთდეს? და შეიძლება ეს განცხადება მიიღო. განცხადება შეტანილი გვაქვს და ყველაფერი, მაგრამ არაფერი არა, ასე არ მოგცეთ. მესამე ეტაპი როდისნება და 10 ალბათ არაფერი არ იქნება. ესა მათი დაპირება. მივადევიშო. და 23 წელიწადია ვცხოვრობ ფოთში. მე სულ არ მიჭირდა აკაურისა, მაგრამ შუმყარი დედა ვარ, ხმარი მომიკვდა ახლა 4 წელიწადია და აგერ წვალო პურს ყიდი. ჩემ შვილებს ვეხმარები, სესხით არიან დამხვალი. ესე იგი მაღაზია აქვს რაღაცა, მაგრამ ესე იგი ყველაფერი ესე იგი კითი როგორი ცხოვრება დადგა ვაჭრობა არა ხო და ბანკი და ეშიაბ და არაფერი არა და თავი მოსაკლავ რომარიობაში გვაქვს საერთოდ რაზია ლაპარაკი არც ბანკებს მიაქციენ ყურადღება არცა ცოტა მაინც შეღავაში რომ გაეკეთებინათ ბანკის არაფერი როგორ შეიძლება ასეთი დაპირება გასო ხალხი უნდა ამოხაჩონ ამ ცუდი ცხოვრებიდან ისეთი ცუდი ცხოვრება მე 65 წლის ქალი ვარ კურს ვაჭრობ იმიტომ რომ ეს პურის რო არ ვაყიდიო მაგას თორე უკეთესობას არ ველოდები დედა მე შეიძლება დღეს ვარ და ხვალ წლებიანი ქალი ვარ თითქმის მიყვა და მაინც დღეს ასეთ წვიმაში ვიდექი ხო და პურს ყიდიდი პური რო არ დამშველებო და ესე იგი მე თვითონ დავშველდი ყველაფრიანად აი ესაა ჩვენი მდგომარეობა ასე დაპირებებს ქეიზეონენ და ვიხარო და გააკეთებელი მართლა საქართველოს და კაი ამბავი იქნება მეთქი მაგრამ ვიმწუნა არ შეიძლება არაფერი ერთი რაღაცა ფოთში ეკა ბესელიას დაპირება კი არა საერთოდ ოცნების დაპირება იყო რომ ბევრი რაღაც ამ დაგაკეთე კონკრეტულად თუ გახსენდებით კონკრეტულად მე ეს რამის კეთხი პორტავოი ქალაქე და უნდა დასაქმებულიყო ყველა პიროვნება ფიზიკურად არ დასაქმებულა ვის დასაქმებული თავისით დასაქმდა ისის დარჩა ღიაცის ქვეშ და უხელფასო და უსაქმო და ტრაილერები ყიდა ხალხმა ფულები გადაღარა საქმეში და ფიზიკურად გავდანდით დარანკის ქუჩაზე და ნახავთ რომ დაუსაქმებელია ჩვენი ამ ფოთელი ხალხი და ეს წარმოებაზე და მრეწველებაზე ზედმეტია ლაპარაკი ახლა ყველა ახალგაზრდა ხო არა 50 წლის კაცი რომ იყოს დასაქმებული ეს სახელმწიფოსათვის ბევრ რაღაცას ინდოდა და თვითონ იმ პიროვნებისათვის ვინც აქ ხო და 50 წლის კაცი მოხუცეო და აბა ახალგაზრდებს ღმერთმა გაგიმარჯოს და ბესელია ახალგაზრდა გონია არ მოხუცდებიო მოხუცდება თქვენი ცოცხლებს და შეხედა რა დღეში ჩააყენება მანამდე ის კიდო არ იყო არც გასაკვირი არაფერ და ახლაც არ იქნება მომავალში კიდო არ იქნება არაფერ იმიტომ რომ დაქცეულია ეს ქვეყანა და დაქცევაზეა და მესულ ამბობენ პენსიონერებს დახმარება ამბობენ დაუშვათ ტოლილებს და ღმერთმა შეარგოს ყველას მაგრამ ჩვენ კიდო რა დავაშავეთ პენსიაზე რო არ ვარ გასული და პურს ხუთ ლარს რო უყურებ რიჩავიც ვარ, რით დავიხუროთ, რით ვიარსებოთ. 5 და 6 ლარით ვიცხოვრობ? 57 წლის ქალმა და 58 წლის ქალმა როგორ უნდა იცხოვროს? არც პენსია, არც დახმარება, არც არაფერი. ბანკი. ამით ვიცხოვროთ? ა სიტყვაზე ვთქვათ. ა ვარ ფოთელი ვარ, ჩვენ აგებ ვცხოვროთ, ა? ყურიძებში ვცხოვრობ აგებ. რით ვიარსებო მე? ამ მაგიდით რა უნდა გავაკეთო მე ოჯახში? ქმარი ამამთყოფი, უპენსიო. ინსულტ მიღებული. მე თვითონ გავარ აგერ და ვაკეთებ 5-6 ლარს.
ამით ვიარცებო, ამით ჩავიცვა ახალგაზრდა ქალმა, ამით დავიხურო, ამით ვიარცებო, თუ რა გავაკეთე. ამის პასუხი მომწონს თავ, რომ მარტო იძახიან ტოლვილები, იძახიან პენსიონერები, უპენსიო რა დავაშავა, როგორ იცხოვროს მუშევარმა. ა რა დავაშავეთ ერთი ჩვენ ხალხმა, რა დავაშავეთ ასეთა ხალხმა, რომელსაც არავითარი შემოსავალი რო არ გვაქვს. შეამოწმონ ოჯახები, ვინ როგორ ცხოვრობს, ვინ როგორ სუნთქავს, ვის რამდენი ქონება აქვს, იმის მიხედვით ვინც არ მუშაობს, იმასაც უნდა მისცეს რამე დახმარება. როგორ ვქნათ აბა ხალხმა, ამ პურით როგორ ვიცხოვრო? აქაც არ დაშდი, ვის კაცი როგეთქვის, მე რასაც ავიდე. ხომ უნდა იყოს რაღაცა, შვილო, მარტო ამაზე რა, ვიძახო ჩვენ ტოლკი, ტოლილო შეარგოს, მერტმა ენაცვალოს ჩემი თავი. ცუდი ჭირთ, კია, კარგი არაფერი არ ჭირთ, მაგრამ უტოლილოებს კიდე რა გვაქვს? ჰა? არაფერი დახმარება ჩვენთვის არ არსებობს. ჰა, არა, კაცო, დაგეხმარონ, ეს ვინ ამბობს ამას, მაგრამ ჩვენ რა ვქნა ჩვენ? ჰა? რა ვქნა 47 წლის ქალმა, როცა მე დახმარება არაფერს არ მაქვს? ჰა? არც პენსია მეძლევა რამოდენიმე წელი, არც არაფერი აქ ამ 7 ლარით, 50 და 60 პურით, მე როგორ ვიარსებ? 4 შვილის დედა. შეგიძლიათ თქვენ გაიხსენოთ ფოთის მაჟორიტარის ეკაბესელეს 3 დაპირება, რომელიც შეასრულა და არ შეასრულა. აბა როგორ გაგანეთ ორი? აი ხუჭენაში ვაგინებ. რა გაგედა ფუძელების? რა გაგედა მის არის? მივედი თმა და დაიძეგე თბილისში გადავდო. ჩო? ეგია მე დიარაფელ. მაგისანა დეპუტატი ადგინა მაგრამ ფოჩ ვინერჩი ძმა აი მისთან. უნდა იყოს დეპუტატი, რომელიც ხალხის ძრონაზე და ფოთის. მიავე. ა ეს ჩემი რაღაც უიმედობაა ცხოვრებაში. სააგაშვილის მართლობა იცით როგორ წაიყვანა. ეს ჯერჯერობით აქ ჯანდაცვა კარგად წავიდა, ორი აზრი არ არსებობს ამაზე, მაგრამ სხვა დანარჩენი კიდე ალბათ დასახვეწილო და ახეწამენ რა თქმა უნდა. ინფრასტრუქტურის მოწყობა იყო თორჩი, რომელიც ნებნად ეტაპებად მიმდინარეობს, მაგრამ ისე არა როგორც შეგვიდა ხალხი, კიდე რაღაც ორგანიზაციებს უშუალოდ ხონდა ისეთი შეკრებები, მაგრამ არის ისეთი სიტუაცია, ალბათ სამომავლოდ ალბათ უფრო დარეგულირდება ეს არის. სხვა დაპირებები? სხვა იყო დასაქმე, რომელიც არ შესრულდა. ეს მთავრესი პრობლემა ქართ საქართველოსი და ისევე ფოთის. აი და ერთ რაღაცას გეტყვით უკასტრებად რა. ხოჩის მომ თქვა ასე პირდაპირ. დიახ, მე მორწმუნე კაცი ვარ. ღმერთმა განსაჩუს მაგის საქციელი, მე არ გასაგებია. თუ გამიგზავნა ხო?